კამელიას კი ფუჭად არ დაუკარგავს ის დრო, რაც მისი სახლიდან სასამართლოს შენობამდე მისვლას დასჭირდა. საქართველოს პარლამენტის წევრმა, რომელსაც შინაპატიმრობა აქვს მისჯილი, ეს ძვირფასი წუთები შმაქსის ლექციის მოსასმენად გამოიყენა. დეპუტატთან ერთად შმაქსის თამთა დოლენჯაშვილმაც იმგზავრა, თამთა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება და გვეტყვის, რაზე ისაუბრეს დეპუტატმა და შმაქსის მასწავლებელმა ამჯერად. 30 წუთის განმავლობაში ისაუბრეს მათ თავისუფლებაზე. დღეს ნიკამელიას მასწავლებელმა განუმარტა, რომ შმაქსი არის თავისუფლება და სწორედ ეს ძვირფასი წუთები ამ ლექციის მოსმენაში დაკარგა ნიკამელიამ. როგორც გითხარით, სახლიდან სასამართლომდე ნიკამელიას მოსასვლელად დასჭირდა 30 წუთი და მან იმგზავრა დღეს შმაქსით. ზოგადად ნიკამელია ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ მართლაც შმაქსი არის თავისუფლება და ის იწონებს გირჩის ამ ინიციატივას და ეს მისგან გადადგმული ეს ნაბიჯი, რომ წინა სასამართლოს ხდომაზე, მაშინ როდესაც იმყოფება სწორედ შინაპატიმრობაში, მან შმაქსით იმგზავროს და ეს არის ერთგვარი მხარდაჭერა შმაქსისტების. ნიკამელია ამბობს, რომ კახა კალაძის ახალი რეფორმა, რომელიც უკავშირდება თეთრ ტაქსებს დედაქალაქში, არის აბსოლუტურად გაუმართლებელი, რადგან 10,000-ობით ადამიანი, რომელთა შემოსავლის მთავარი წყარო სწორედ ტაქსაობა იყო დედაქალაქში, დარჩნენ შემოსავლის გარეშე. მე ანთაცუცი 200-მდე შმაქსის ძველი მუშაობს, ხო? ანუ ზარდი ყოველდღიურად მათულობს. კი, ხალხი მიდის ოფისში, როგორც მე ვიცი და იღებენ იმ ლიცენზიას, თუ არ ვიცი რა ქვია იმ ფურცელს, მოწმობას, რითიც ხდები ამ ორგანიზაციის მასწავლებელი, პედაგოგი და უფლება გაქვს, რომ გადაადგილდე და გადაიყვანო. მე რამდენი დღეა უკვე რაც მუშაობ? მე 3 დღის წინ ავიღე არ ვიცი რა დავარქვა. და მანამდე მუშაობდით, სანამ ეს შეზღუდვები იყო თუ? მე ვარ სტუდენტი და თავისუფალ დროს ხანდახან როცა დრო მქონდა ტაქსის ბოდოს მუშაობ. არ შეიძლება შენ ასე ერთი ხელის მოსმით, როდესაც ხარ დედაქალაქის მერი და არც ხშია და არც ყურია, უბრალოდ გაწირო შიმშილისთვის უამრავი ადამიანი და მადლობა ღმერთს არის შესაძლებლობა, რომ ეს არ მოხდეს შმაქსის დამსახურებით. არ ვიცი, ეს არის კალაძის როგორც ჩანს უაზრო უდრო აკვიატება, მაშინ როდესაც ელემენტარულად არ არის მოწესრიგებული საზოგადოებრივი და მუნიციპალური ტრანსპორტი და არც კი უფიქრია ამ ადამიანს კალაძე მყავს ხედველობაში რამდენად მძიმე მდგომარეობაში აგდებს მართლაც ხაზგასმით ვამბობ 1000-ობით ადამიანს, ხო? აქ რაზეა საუბარი, ხალხი შრომობდა იმისათვის, რომ პური და რაღაცა ყველი მიეტანა დღის ბოლოს საკუთარ ოჯახში და ამით გამოიკვება ოჯახები და ეს შესაძლებლობა წაართვა. დიახ, ნიკამელიამ ეს ძვირფასი 30 წუთი სწორედ შმაქსის საგანმანათლებლო ცენტრში გამოიყენა, მან მიიღო განათლება თავისუფლების შესახებ და ყველას უთხრა, რომ ინიციატივა, რომელიც გირჩმა საგანმანათლებლო ცენტრის სახით გამოიტანა სამსჯავროზე, არის ძალიან საინტერესო და ყველა ადამიანმა მხარი უნდა დაუჭიროს სწორედ ამ საგანმანათლებლო ცენტრის არსებობას. ჩვენ რა თქმა უნდა დავინტერესდით სტატისტიკით და გირჩი გვითხრეს, რომ ლიცენზირებული შმაქსის პედაგოგი დედაქალაქში დღესდღეობით არის ზუსტად 170, მათ არც ერთი ჯარიმა ამ დრომდე სამართალდამცველების მხრიდან არ მიუღიათ.